მოგესალმებით, მე ვარ დალი მიქელაძე, კავკასიური ენების სპეციალისტი. დღეს ჩვენ გავეცნობით წოათუშურ ენაში ყოფნა ზმნის სხვადასხვა ფორმას. ქალისთვის სო იარას, სო იას, სო ხილუს. მამაკაცისთვის სო ვარას, სო ვას, სო ხილუს. მამაკაცისთვის ჰო ვარაჰ, ჰო ვაჰ, ჰო ხილუს. ქალისთვის ჰო იარაჰ, ჰო იაჰ, ჰო ხილუს. მხოლობითი რიცხვის მესამე პირი ქალი. იარ, ია, ხილ. მხოლობითი რიცხვის მესამე პირი მამაკაცი. ვარ, ვა, ხილ. მესამე კატეგორიაში გვაქვს განსხვავება საგნების მიხედვით. ძაღლის შემთხვევაში ბარ, ბა, ხილ. კატის შემთხვევაში დარ, და, ხილ. ალბომით რიცხვში მამაკაცებისთვის თხო ბარათხ, თხო ბათხ, თხო ხილუთხ. ქალისთვის თხო დარათხ, თხო დათხ, თხო ხილუთხ. მრავლობითი რიცხვი მამაკაცისთვის ობი ბარ, ობი ბა, ობი ხილ. ქალისთვის ობი დარ, ობი და, ობი ხილ.